წვილამშვიდობის, ეხლა ვართ დიდი ღუმში. ეს ობიექტი დავიწყებთ გასულ წელს, აქ სარწყავი გავაკეთეთ და მერე თვითონ მოპატიმა თქო, მე პირადად შემოვიტან მიწასო და მე თვითონ გავშლიო და შემოვიტანა გაშალა და კი გავიდა 6 წელზე მეტი და დღეს უნდა დავაგოთ ბალახი და აი ესე ვასწორებთ ეხლა ნიადაგს. ესე მეტად გავი როგორ კუნთლები. აი აქაც არის კუნთლები. და მრგელა იქ არის მოწყობილი სარწყავი. გატესტილი გვაქვს სანამ მიწა დაიყრებოდა და და ასე შემდეგ. მოვიგეთ მოკლედ, დღეს უნდა დავაგოთ ბალახი და შემოვთავაზოთ მანამდე დონეებს. ეხლა ესე სწორდება ეს აპარატი სხვა შორის კარგია. აი ეს ხელსაწყო რა, ძალიან კარგი ხელსაწყოა გასასწორებლად დროებით.